გორის მუნიციპალიტეტის სოფელ ხიდისთავში ერთ-ერთ ქუჩას აფხაზეთის ომში დაღუპული კახი სამადალაშვილის სახელი მიენიჭება. ინიციატივა საკრებულოს წევრს ქართული ოცნებიდან ვანო ნონიკაშვილს ეკუთვნის. კახი სამადალაშვილი საქართველოს შინაგანი ჯარის გორის ბატალიონში მსახურობდა. 1993 წელს სამხედრო დავალების შესრულების დროს ტრაგიკულად დაიღუპა ოჩამჩირის სოფელ კოჩარაში. მას მხედრული მამაცობისთვის მინიჭებული აქვს ვახტანგ გორგასლის ორდენი. გორის მუნიციპალიტეტის სოფელ ხიდისთავში 1993 წელს სოხუმში გმირულად დაღუპული კახი სამადალაშვილის სახელის მინიჭებასთან დაკავშირებით, უსახელო გეოგრაფიული ობიექტის სახელის მინიჭებასთან დაკავშირებით, პროექტის ინიციატორი გახდათ ბატონი საკრებულოს ერთ-ერთი წევრი ბატონი ვანო ნონიკაშვილი. კახი სამადალაშვილი 1993 წელს ოჩამჩირის სოფელ კოჩართან გმირულად დაიღუპა. მას მინიჭებული აქვს ვახტანგ გორგასლის სახელობის ორდენი მხედრული მამაცობისათვის 2017 წელს აქვს მინიჭებული მამაცობისათვის ორდენი, დაჯილდოებულია. ომის ისტორიაზე მიმჯნურ თამაშებთან დაკავშირებით, რომ გორის მუნიციპალიტეტის სოფელ ხიდისთავში მე-14 ქუჩის მეორე შესახვევს დაერქვას კახი სამადალაშვილის სახელი.